ევროკავშირის საგარეო საქმეთა მინისტრები ლუქსემბურგში შეიკრიბნენ. დღის წესრიგის მიხედვით ევროპელი დიპლომატები საქართველოს საკითხსაც განიხილავენ და როგორც თავად ამბობენ, მსჯელობენ გამჭვირვალობის კანონის მიღების საპასუხოზომებზე. როგორც მინისტრებმა აღნიშნეს, დღის ისინი სიღრმისეულად იმსჯელებენ იმ ზომებთან დაკავშირებით, რომლებსაც შეიძლება მიმართოს ევროკავშირმა, თუმცა სავარაუდოდ გადაწყვეტილებას დღეს არ მიიღებენ. ვინაიდან საქართველოში არსებული ვითარება ლიდერებმაც უნდა განიხილონ. შესაძლო ზომებს შორის სახელდება ფინანსური დახმარების შეწყვეტა, მაღალი დონის პოლიტიკური დიალოგის დროებით შეჩერება და სავიზო შეზღუდვები მთავრობის წარმომადგენლებისთვის. ანუ ვითარება საქართველოში ერთი რამ რაც ნათელია საქართველოსთვის ევროკავშირის კარებია, მაგრამ თუ მთავრობა გააგრძელებს იმავე გზას, გააგრძელებს იმავე ქმედებებს, ეს კარი დაიხურება და საფასურს ქართველი ხალხი გადაიხდის. იმ ფაქტის გამო, რომ ევროპული პერსპექტივა შემცირდება ან შესაძლოა საერთოდ გაუქმდება. საუბრობ სერიოზულ საკითხზე, თუ ყველაფერი ასე გაგრძელდება, ევროკავშირის კარი არ გაიღება. დღეს მინისტრებს წარუდგენთ დოკუმენტ, სადაც განმარტავთ სხვადასხვა ზომებს, რომელთა მიღება შეგვიძლია მოკლე და გრძელვადიან პერსპექტივაში. გადაწყვეტილება დღეს არ იქნება მიღებული, მაგრამ მოკლევადიან პერსპექტივაში ზომები, რომლებიც შესაძლოა მიღებულ იქნას, არის მაგალითისთვის მაღალი დონის პოლიტიკური კონტაქტების შეწყვეტა, ასევე გარკვეული ფინანსური მხარდაჭერის შეწყვეტა, რომელიც პირდაპირ მთავრობის დაფინანსებაზეა გათვლილი. ჩვენ არ გვინდა ეს ზომები მოქალაქეებს შეეხოთ. Point that I'd like to stress is the situation in Georgia. საკითხი, რომელზეც მინდა ყურადღება გავამახვილო, არის ვითარება საქართველოში. კარგი ნაბიჯია, რომ წარდგენილია დოკუმენტები ვარიანტების შესახებ. თუმცა დოკუმენტებში არ არის ნახსენები რიგი ვარიანტები, მათ შორის საქართველოს ევროინტეგრაციის შეჩერება. ვფიქრობ, დოკუმენტში ეს ვარიანტიც ნახსენები უნდა იყოს. Today is a sad day. სამწუხარო დღეა, რადგან განვიხილავთ ვითარება საქართველოში, იმის გამო, რომ საქართველოს მთავრობა არ მიდის ევროკავშირისკენ, არამედ პირიქით. პირველი ძალიან მნიშვნელოვანი გზავნილი არის, რომ საქართველოსთვის წინ გადადგმული ნაბიჯი ევროკავშირისკენ არ იქნება, თუ ეს მთავრობა არ შეცვლის ქცევას, თუ უკან არ წაიღებს უცხოური გავლენის აგენტების კანონს. არის ევროპული კომისიის მიერ მომზადებული ზომების ჩამონათვალი, ასევე განიხილება საქართველოსთვის სხვადასხვა დაფინანსების გაცემის საკითხი, ასევე შენგენში შეცვლის საგზავნო მაღალი რანგის ოფიციალური პირებისთვის და ბევრი სხვა ასპექტი. ასე რომ ვითარება საქართველოსთვის სერიოზულია და მთელი პასუხისმგებლობა ეკისრება საქართველოს მთავრობას, რადგან ქართველი ხალხი ხარს უჭერს ევროკავშირისკენ მიმავალ გზას. ჩვენ ვიყავით იქ და ვნახეთ რა ხდება. ამიტომ ძალიან სამწუხაროა, მაგრამ უნდა მივიღოთ ზომები და მკაფი ოპოზიცია გამოვხატოთ. On Georgia despite მიუხედავად ბოლო პერიოდში საქართველოში განვითარებული მოვლენებისა, ძალიან მნიშვნელოვანია შევინარჩუნოთ მათი ჩართულობა ევროკავშირის მიმართულებით. ეს არის გზავნილი საქართველოს მოსახლეობის მიმართ. ჩვენ განსაკუთრებულად გავამახვილებთ ყურადღებას ვითარებაზე საქართველოში. წუხართ, რომ თავრობა მიიღო გადაწყვეტილება დაშორდეს ევროკავშირში შემდგომ ინტეგრაციას. უკან გადადგას ნაბიჯები კანონის უზენაესობის, ღია საზოგადოებისა და დემოკრატიისგან. ეს იქნება პირველი საფუძვლიანი განხილვა საქართველოში არსებული ვითარების შესახებ საგარეო საქმეთა საბჭოს დონეზე. გზავნილი ხმამაღალი და ნათელია. ჩვენ მხარს ვუჭერთ საქართველოს მოსახლეობას დემოკრატიისკენ, დამოუკიდებლობისაკენ, კანონის უზენაესობის ისობისა და ადამიანის უფლებების მიმავალ გზაზე, რასაც იმსახურებენ და რასაც მოითხოვენ საკუთარი მთავრობისგან. ამავდროულად, როდესაც საქართველოს მთავრობამ გადადგა ნაბიჯები ხალხის ამ ნამდვილინების წინააღმდეგ, ჩვენ უნდა ვიფიქროთ ზომებზე, როგორ ვუპასუხოთ მთავრობას და ამავდროულად არ დავუკარგოთ იმედი ქართველ ხალხს. ის რისი გაკეთებაც შეგვიძლია, არის ქართველი ოფიციალური პირებისთვის ევროპაში მოგზაურობა უფრო რთული გავხადოთ. ეს შეიძლება იყოს სანქციები, ასევე რიგი ზომები, რისი მიღებაც შეგვიძლია. ჩვენ ღია ვართ ისეთი ზომების მიღებისთვის, რომლის სამიზნე იქნება კონკრეტულად საქართველოს მთავრობა და არა ქართველი ხალხი. ევროკავშირის საგარეო საქმეთა საბჭოს მინისტერიალის მოლოდინებზე თბილისში განცხადებები გაკეთდა. ოპოზიციის ნაწილი აცხადებს, რომ მინისტერიალზე იმსჯელებენ საქართველოში მოახლოებულ საპარლამენტო არჩევნებზე. ხელისუფლების ოპონენტები ამბობენ, რომ იმ შემთხვევაში, თუ საქართველოში აჩარტარდება გამჭვირვალე არჩევნები, ამას შედეგები მოყვება, შესაძლოა სანქციები და პრობლემები ევროპასთან უვიზო მიმოსვლასთან დაკავშირებით. მართალ გუნჩი კი აცხადებენ, რომ საქართველო ყველა კანდიდან ქვეყანასთან მიმართებით განვლილი გზითა და რეფორმებით სამართლიან და ობიექტურ გადაწყვეტილებას იმსახურებს. ლოეთი, რომელიც ყოველთვის უკან იყო უკვე ქართული ოცნების დამსახურებით და იმ საბოტაჟის პოლიტიკით, რასაც ეწევა, გადავიდა ახალ ეტაპზე, რას ქვია დაჩქარებული წესით მოლდოვეთის გაწევრიანება ევროკავშირში. ჩვენ ამ დროს რას ვაკეთებთ? უკვე მიღწეული რაც გვაქვს, იმის შეჩერების საკითხი იხილება. ეს არის ღია საბოტაჟი საქართველოს ევროპული გზის, საქართველოს პერსპექტივის, იმ სიკეთის საბოტაჟი, რომელიც
საქართველოს მოქალაქე ესეულოდება ევროპაში და ამას ყავს ერთი პასუხისმგებელი და ეს არის ქართული ოცნება. საქართველოს დარჩა ერთადერთი შანსი იმისთვის, რომ შეინარჩუნოს საკუთარი სახე როგორც ამ ქვეყნის ხელისუფლებამ და ისე არ ჩაბარდეს პოლიტიკურ წარსულს, რომ ის იყოს სანქცირებული ფინანსური თვალსაზრისითაც პერსონალურ სანქციებს გულისხმობ. ოცნებას ერთადერთი ცოტა ფუნქცია აქვს ახლა დარჩენილი, ეს არის რომ ხელი აიღოს არჩევნებზე ზემოქმედების ან და გაყალბებისაგან და ეს პროცესი მიუშვას კანონმდებლობით გათვალისწინებული ნორმის ფარგლებში. პირველ რიგში ჩვენ კიდევ ერთხელ უნდა გადავხედოთ საერთაშორისო ინსტიტუტების შეფასებებს ნებისმიერი მიმართულებით. საქართველო არის მათივე ინსტიტუტების შეფასებით მოწინავე ადგილზე, პირველ ადგილზეა კანდიდატებს შორის და ბევრ შემთხვევაში უსწრებს ევროკავშირის წევრ სახელმწიფოებს. შესაბამისად, ამ მონაცემების საფუძველზე არანაირი არგუმენტი არ არსებობს, რომ საქართველო ოდნავ მაინც შეაფერხონ ევროინტეგრაციის გზაზე. აგერ ჩვენმა სტრატეგიულმა პარტნიორმა კანონის მიღების გამო დამოუკიდებელი საქართველოს ქვეყნის ლეგიტიმურად არჩეული პარლამენტის მიერ მიღებული კანონი არ მოეწონდა, ამის გამო ჩვენ კანონმდებლობები დაგვა სანქცია, როგორც ამბობენ, არც ჯერ არ გადამომწმებია, რომ ჩავალ ამერიკაში გეტყვით. სანქციების ქვეშ მოხდი თუ არა, მაგრამ ასე ხო განაცხადეს თქვენ, ანუ გესმის რა წვალებში სამართლიანობის ზეიმთან გვაქვს საქმე და რატო ამე არ მიყვის ახლა რომ იგივე ბორელმა რომელიც პირდაპირ გეტყვით არ მგონი ევროკავშირი რომ მაინც და მაინც თავის არა ის მუშაობს იმ მესიჯებით, მესიჯ ბოქსებით, რითაც ჩვენი ამერიკელი პარტნიორები, ასე ვთქვათ, მოქმედებენ. სავარაუდოდ, იქაც მიიღეს, რომ აი უნდა დავსაჯოთ და რატომ თქვენ თუ გაიგეთ, აი რის გამო ერთი არგუმენტი მაინც მოუხონა გითხრა. აგერ ელჩები მოგვი ღია საჯარო დისკუსიაზე ზადვართ. უბრალოდ აგვისთან რის გამო, რომ საქართველო დაიცვას თავის თავისუფლება და ამ კანონზე გაცილებით აჯერ უფრო მკაცრი თვითონ მიიღეს. ეხლა სამზადე ირაკლი კობახიძის ანგარიში საქართველოს პარლამენტში საკანონმდებლო ორგანო კობახიძის მოსასმენად ემზადება პრემიერ-მინისტრის მიერ პარლამენტში გადაგზავნილ ანგარიში ოპოზიციამ გამოუგნებელი ფაქტები აღმოჩინა. მაგალითად, პარლამენტის დადგენილებით მთავრობა ვალდებულია ქართველების მკვლელობასა და წამებაში მხილებული საოკუპაციო ხელისუფლების წარმომადგენლები მსოფლიოს სხვადასხვა ქვეყნებს დაასანქცირებინოს, ვისთანაც შედეგს მიაღწევს ამის შესახებ კი ანგარიში დეპუტატებს არუდგინოს. ამის მიუხედავად კობახიძის ანგარიში ტატონაშვილი 420-ის შესახებ არაფერი ანათქვამი ლელოს წევრი ანა ნაცლშვილი კი ამბობს, რომ ლელო რუსეთის მსახური პრემიერის ანგარიშს არ დაესწრება. პარტია საქართველოსთვის წევრი ბექა ლილუაშვილი ამბობს, რომ ირაკლი კობახიძე სვერშემდგარი პრემიერია, ამიტომ მათთვის მისი ანგარიში უინტერესოა. დარწმუნებული ვარ, რომ მოვისმენთ ძალიან ბევრ ტყუილს და სიძულვილის ენას, მაგრამ ვერ მოვისმენთ ვერც ერთ კითხვაზე, რომელიც საქართველოს მოქალაქეებს აწუხებს, ვერც პასუხს და ვერც გამოსავლის შეთავაზებას, იმიტომ რომ ეს არის ხელისუფლება, რომლის ინტერესშიც არ შედის ემსახური საქართველოს მოქალაქეებს. არა, კითხვები ჩვენ რუსეთის მსახურ ობახიძესთან და კრემლის პროპაგანდისტთან, რომელიც აჟღერებს რუსეთის ინტერესებს და არა ქართული ხალხის ინტერესებს, მათთან ჩვენ კითხვები არ აქვს. თავის დადგენილება დარღვეულია იმით, რომ მუშაობა არ გრძელდება ტატმოში ოთხობერია სის ნანგრევებაზე, რისი დოკუმენტების მე მაქვს და მთავრობა რა თქმა უნდა ვალდებული იყო ანგარიშს წარედინა პარლამენტისთვის მიმდინარე წლის კუთხით რა გააკეთეს, მაგრამ მათ შორის უარი, რომელიც მათ განაცხადეს თამაზ გინტურის მკვლელების შეყვანაზე ტატნაშვილ ოთხობერიას სიაში, კიდევ ერთხელ აჩვენებს იმას, რომ ისინი საკუთარ მოქალაქეების დაცვაზეც კი არ მუშაობენ, არათუ ქვეყნის დაცვაზე. ხო, მხოლოდ ტერიტორიის დანების და სუვერენიტეტის, თავდაცვის შესუსტების და ქვეყნის ევროპული მომავლის დასრულების საკითხებზე ვაპირებ მე. არა ირაკლი კობახიძესთან, არამედ საკუთარ მოსახლეობასთან. კიდევ ერთხელ მის ჩვენებას, თუ როგორ ეწინააღმდეგება მოქმედი ხელისუფლება იმ გაცხადებულ ინტერესს, რომელიც ტერიტორიის დანების თავარი ფაზი იქნება. ორუელის ცნობილი ნაწარმოებში არის ცხოველების თერმაში, რომ ყველა ადამიანი წერია, ყველა ცხოველი მეგობარი. ასე იქნება არეული ტყის და მოყვარის ცნება. იყო შეთანხმება, რომ არ ვიგებ მონაწილეობას ასეთ პროცესში, თურმე შეიძლება გიგაი. ირაკლი კობახიძე არის შემდგარ პრემიერ-მინისტრ, რომელიც სამთავრო პროგრამა გადმოწერა სხვა პრემიერ-მინისტრის მიერ დაწერილი პროგრამიდან და ის არის ერთადერთი ეგრეთ წოდებული პრემიერ-მინისტრი, რომელიც თავის თავს ეს ვერ აჯერებს პრემიერ-მინისტრს, ამიტომ ჩვენთვის ანგარიშს ინტერესს არ აქვს. საქართველოს ეროვნულმა ნაკრებმა მესამე ისტორიული მატჩისთვის მზადება დაიწყო. დაპირისპირების მორიგი რაუნდი საქართველოს და პორტუგალიას შორის ორდღეში გელზენკირქენში არენა
აუფშალკაზე გამართება. მატჩი თბილისის დროით 23 საათზე დაიწყება. ჯვაროსნებისთვის მთავარი ამოცანა პლეი-ოფში გასვლა. მოგებისთვის ვითამაშით და ძალიან ბევრი შანსი ჰქონდა განსაკუთრებით ბოლო წუთზე შეგვეძლო რომ გოლი დაგვეტანა გამარჯვება მოგვეპოვებინა და ეს იმაზე მეტყველებს რომ რამდენად წინ ვართ წასული ძალიან მიხარია რომ ესეთი სწორი მიმართულებით მივდივართ მიხარია ესეთი გულშემატკივრებიც რომ ყავს რომლებიც მართლაც ძალიან დიდი ხმაური შექმნეს და ფიქრობ მესამე თამაშიც ძალიან საინტერესო იქნება. ფიქრობ ძალიან სამაყურო რომ ორი ტურის მერე გასულ მესამე ტურში შანსი უყურა ჩვენ ხელში არის შანსი რომ გავაკვირა შემდეგ ეტაპს. ძალიან მნიშვნელოვანი იყო ოთარ გუდეიშვილმა დღეს ვარჯიში ყოფნა ინდივიდუალური, მაგრამ ვარჯიში ყოფნა მაღალი ინტენსივობის და ამიტომ ეს ვარჯიში კარგად ჩატარდა ძალიან და ხვალიდან უკვე ნალელა შემოვერთება გუნდს და რაღაცა მიზანია რომ თამაშში დღეს უკვე თლიანად სრული დაგვიდიშოს რაღაცა გუნდთან და ასევე მინდა ხაზი გაუსვა და დაღმოჩნდა და ძალიან დიდი მადლობა გადაუხადო თელთან ნაკრების სახელით ყველა გულშემატკივარს იმიტომ რომ საოცარი ატმოსფერო იყო გეკუნებოდა რომ თბილისში თამაშობდით ამ თამაშზე ეს ფეხბურთელების ჩვენი ძალიან გეუბნები ჩვენი ნაკრების საოცარი მატჩი ჩეხეთის ნაკრების წინააღმდეგ პირველი ფულა ევროპის ჩემპიონატზე მატჩის საუკეთესო მოთამაშე და ათასობით ქართველი ჩვენი გუნდის საგულშემატკივრად საოცარი დღე ორისთვისაც მადლობა თითოეულ თქვენგანს ყველაფერი წინ შეერაღებულმა პირებმა დერბენტში სინაგოგასა და ეკლესიას ცეცხლი გაუხსნეს. პარალელურად თავს დაესხნენ მაჰაჩკალის საგზაო პოლიციის აგუშაგოს, ხოლო სოფელ სეროგოყალის პოლიციის მანქანას ცეცხლი გაუხსნეს. გავრცელებული ცნობით მომხდარს 15-ზე მეტი პოლიციელი ემსხვერპლა. ჩვენ ვიცით ვინ დგას ამ ტერაქტის უკან, ვიცით რა მიზანი აქვთ მათ. დაწყებულია საგამოძიებო მუშაობა და ის ტერაქტის მონაწილე და ორგანიზატორი დაჯგუფებების გამოვლენამდე გაგრძელდება. ტერაქტის საზღვარგარეთიდანაც იყო მომზადებული. სპორტის სამინისტრო თანამშრომელთა ფედერაციას 159960 ლარის ღირებულების სპორტული აღჭურვილობა გადასახა. სპორტულ აღჭურვილობას პროფესიონალებთან ერთად დამწყები თანამშრომლების გამოიყენებენ. სპორტის სამინისტროს მხარდაჭერით ქართველმა თანამშრომლებმა არაერთი მწვერვალი დაასრულეს, როგორც საქართველოსში, ასევე ჰიმალაის მთებსა და პატაგონიაში. სამინისტროს ხელშეწყობით ქართული ალპინისტების ისტორიაში პირველად შეიქმნა თანამშრომლების სკოლაც. შემოვა ჩვენთვის უფრო მეტია ვიდრე სპორტის სახეობა ეს გახლავთ პროცესი რომლის დროსაც ადამიანი ყალიბდება ძლიერ ინდივიდად დამოუკიდებელ პიროვნებად და რაც თავია პატრიოტ ადამიანი პატრიოტ ქართველად ამიტომაც ჩვენ ჩარშანბელი წლიდან გადავწყვიტეთ კიდევ უფრო მეტი მხარდაჭერა ამოგვაჩინოთ თანამშრომელთა ფედერაციისთვის ჯამში 2 წლის მანძილზე 300,000 ლარზე მეტი იქნა გამოყოფილი მხოლოდ აღჭურვილობისთვის ეს აღჭურვილობა ძირითადად ორი სახეობისაა. პირობითად შეგვიძლია დავყოთ ორ სახეობად. ერთი უკვე მოქმედი სპორტსმენებისათვის, სასიმაღლო ასვლებისათვის, სასიმაღლო ტექნიკური ასვლებისათვის, ტექნიკური ასვლებისათვის. მეორე ნაწილი არის ეს საერთო აღჭურვილობა, რომელიც დამწყებებისთვის გაკუთვნილი, ზოგადად ყველასთვის, ვინც პირველად მიდის თაში ან შედარებით უფრო მაღალი კვალიფიკაციის წვერალებზე ადის. პირველი ისტორიული ქულაკი საქართველოს ჩეხეთთან დაპირისპირებისას მოიპოვა ნამდვილი საფეხბურთო წარმოდგენა ჰამბურგის სტადიონზე ფედერტით 1-1 დასრულდა. გოლი 11-მეტრიანი ზუსტი დარტყმით ისევ გიორგი მიქაუტაძემ გაიტანა. მიქაუტაძე ისტორიაში მეექვსე ფეხბურთელია, რომელსაც ევროპის ჩემპიონატზე თავისი ეროვნული გუნდის სახელით პირველი ორი გოლი აქვს გადანილი. მიმდინარე ევროპის ჩემპიონატის რეკორდი ისტორიულ თამაშში გიორგი მამარდაშვილმა 11 მოგერიებული ბურთი დაამყარა. 23 წლის მამარდაშვილი UEFA-ს მატჩში საუკეთესო ფეხბურთელად დაასახელა.